Bela Alania. Momzanit, khabatun Bela. Mogesalmebit. But you wouldn't even come around. Simartle unda gitkhrat, pirlat ro gnakhet televizorshi, ai mis shemdeg shemiqvarda batoni shalva. Imitor sul megona ragats avi mochkhubari da tkoro daginakhet eseti mshvidi khart. Vi fikre ro etqoba batoni shalvats ojakhia. Rogoria batoni shalva? Shalvari arachoulebrevi adamiani, magra mogertsenebat ro სიმართლის მთქმელს და ზოგადად სიმართლის ძალიან ბევრი წერი ყავს და ის გამბედაობა რომელიც ხშირად შეიძლება მის ხასიათშიც არზის და ეს უბრალოდ მისი საქმეა მასაც და ჩვენს ალბათ რაღაც სულიერ ტკივილებად გვიჭდება. თქვენ ხართ ძალიან ნიჭიერი, ძალიან ჭკვიანი, წერთ ლექსებს და არ გწყინთ ხოლმე რომ აი ამბობენ რომ აი შალვა ნათელაშვილის მეუღლე, ანუ სავიზიტო ბარათივით არ გწყინთ ხოლმე რომ შალვას ნათელაშვილის სოლობა არის ჩემი უპირველესი სტატუსი. ეს დანარჩენიც ჩემი შემდგენელია. მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ შევახვედრა უფალმა ასეთი ადამიანი როგორ ჩალო ნათელაშვილი. აი როგორი იყო ბატონი შალვა როცა სიყვარულს გიხსნიდათ? ესეთი ემოციური იყო. ვერ წარმოგიდგენია ეს ჩურჩულით რა. საერთოდ რაღაც ახსნა განმარტებები, რაღაც ცოტა ესეთ სიტყვათა ჯარი არის და უბრალოდ მივხვდი. არ უთქვამს მიყვარხარო? უბრალოდ მივხვდი, ნუ ყოველ შემთხვევაში ადამიანი შეეცადა თავისი გრძნობებით, ემოციებით, აქციებით, სიტყვებზე მეტი რა მეთქვა ჩემთვის და დღეს რომ ჩვენ ერთად ავართ ეს ალბათ რამდენი წელია ერთად ახლა ჩვენ ვართ 23 წელია უკვე ერთად. აი ყველაზე გაცხარებული როდის ყოფილხარ თქვენ? ოჯახში ხო ხდება ხოლმე რაღაცა კონფლიქტი? ხო, სხვათა შორის უნდა ვაღიარო რომ ერთხელ რაღაცა ესეთი ეჭვის ჭია გამიჩნდა. იეჭვიანეთ? კი. საერთოდ უნდა ვთქვა რომ ეჭვი ახლა ძალიან ცუდი რაღაც ქვეგრძნობა არის და ის შიგნიდან ანგრევს ყველაფერ კეთილს. რატო დააგვიანა რაღაც ტელეფონზე? გეტყვით, გეყვებით და ის რაღაცნაირად თლიანად გიმორჩილებს და თუ ახლა მის ჭკუაზე დადექი და აყევი ამ ეჭვს შეიძლება რაღაც ისეთი არაადეკვატური გახდე აბსოლუტურად. მე რა თქმა უნდა ამ სტადიამდე არ მივსულარ, მაგრამ აი მე თვითონ გამოვჩხრიკე ეს რაღაც ეგრეთ წოდებული ეჭვი რა, მე თვითონ გავაღვივე. ერთხელ იყო ასეთი შემთხვევა. უსაფუძვლო ხო არ იყო? სრულიად უსაფუძვლო იყო ამ დროს და მერე აღმოჩნდა. მერე აღმოჩნდა, ხო. აჰ, ეტყობა მოგატყუოთ ბატონ მაშალამ. ის ერთი გამოთქმა არის ძალიან კარგი, რომ ქალმა რომელმაც ზუსტად იცი სად არის მისი ქმარიო, ასეთი ქალი ალბათ არის ქრივიო და დანარჩენმა ქალმა ზოგადად მართლა არ იცი სად და როგორ. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ იყო ესეთი რამე, რომ შალა იყო მივლინები და თხოვა, რომ თავისი გვერდი მემართა, ეგრეთ წოდებული მოდერატორი ყოფილიყავ. ეს ფუნქცია მოგითხრათ, ხა ძალიან არ მხიბლავს, მაგრამ ის ვინც ამ გვერდებს განმუშაობს გვერდებზე, უბრალოდ ჩვეულებაში იყო იმ პერიოდში. და როცა შევედი ამ ესე ვთქვათ ადნოკლასნიკებში, ერთმა წერილმა ძალიან იმოქმედა ჩემზე. რა სიყვარულს უხსნიდა? კი, ახ ერთი ახალგაზრდა გოგო დაახლოებით 25 წლის, საკმაოდ ნორმალური სიმპათიური გოგონა, რომელიც იყო იმავდროულად ძალიან ნიჭიერი და კარგად ხატავდა და ესე იგი ნახატებიც ნახეთ. ნახატებიც ნახე და ის წერდა შალვას, რომ ძალიან როდა მისინ გაცნობა რო იყო მარტოხელა, რომ ესე იგი ამდენი წელი იქნებ მეგობრობა უნდა და დაძმობა. ხო, რა ვიცი, ახლა ყოველ შემთხვევაში მე ამ პიროვნებამ ძალიან დამაინტერესა, როგორც პიროვნებამ და რაღაც პერიოდში სრულიად დამავიწყდა, ახლა ეს თუ რაღაც მართლა არ მიეჭვიანია. უბრალოდ როგორც ქალი ქალთან დავიწყე მასთან საუბრები და ეტყობა მასაც დაინტერესა ჩემი საუბრები, მეც მასთან საუბრები, ესე ვისაუბრეთ, ხან გულს გაუგზავნიდი ხოლმე, ხან იკოცნის რაღაც მას და ვატყობდი, რომ ძალიან საინტერესო იყო ეს ადამიანი და ნუ 10 დღის განმავლობაში წერეთ ერთმანეთს და ბოლოს ვკითხულობ, რომ
როგორი გულღი ადამიანი ყოფილხართო, როგორი თავის სოფალიო, როგორ ადვილად შევძელიო, რომ თქვენ სულამდე მოსულიყავიო და ეგ გაგვეცნო ერთმანეთი, იმიტომ რომ თქვენ ჩემი მამაკაცის იდეალი ხართო და უე მოკლედ ხელი შეგიწყვიათ. ხო, რა, ეხლა მართლა არ მომეწონა ეს ყველაფერი, მაგრამ მე რა უთქვა? თქვენი ბრალი ყოფილა. ჩემი ბრალი იყო, ხო. ყოველ შემთხვევაში ადამიანი რო ითხოვდა პარტიაში უნდა გავწევრიანდეო და თქვენს უნდა გავწევრიანდეო და მეც მე ვთქარი რომ შემდეგ კვირაში მეთქი, იმიტომ შალვა შემდეგ კვირაში რა ჩამოსულიყო. Ну, шалвац ჩამოვიდა ეს, ესე იგი მართვის ისიც დაიბრუნა თავისი და ეს ერთი კვირაც გავიდა და ერთხელაც სახში ვარ, შალვა მოვიდა და მოაქვს დიდი კილო. აი ნახეო. იცადი დღა. აი რა კარგი სურათი მაჩვქაო ერთმა ჩემმა ადრაკლასნიკების მეგობარმაო და უცებ რო დავინახე ეს სურათი. აი, არ ვიცი რა. ეს იყო რაღაც საშინელება ის წუთი. რა ქენი? არ ვიცი, იმ წუთას ძალიან ვიეჭვიანე. რა უთხარი? და ამ დროს გამოვიდა რომ მე თვითონ აი არის ძალიან ესეთი ჟარგონული სიტყვა, მაგრამ ზუსტად მიესადაგება ჩემ ქცევას. აი მე თვითონ გავიჩალიჩეო რომ იტყვიან, აი ზუსტად ესეთი რამე გამოვიდა. აი რომ აღმოჩენილიყო მართალი, რა სიზავდით? აი გაიგეთ რომ აი ბატონ შალვას ყავს საყვარელი. რა სიზავდით? დაანგრებდით ოჯახს? იცით რა, ეს ძალიან ესეთი ცუდი კითხვა, დართული კითხვა, მაგრამ უბრალოდ ჩემ თავს ვკითხავდი, რომ შევძლებდი თუ არა მის გარეშე ცხოვრებას და იმის მიხედვით გადავწყვეტდი ალბათ. ო, რა დიპლომატიური პასუხი გაგა. არა, არ ვიცი, შეიძლება. არა, არიან ქალების კატეგორია, რომლებიც არ აღწევენ ესეთ რაღაცებს ყურადღებას, რომ ნუ მარმა გვერდზე გაიხედა, ესე ქვია ხოლმე, ხო, ჩვენებურად. კონფლიქტი არ გაქვთ ხოლმე? იმდენად ვაბალანსებთ ერთმანეთს, რომ აი რო გითხრათ, რომ ესეთი კონფლიქტი რაც ძალიან მაგსენდება და რაღაცა ესეთი არა გვაქვს. ერთხელ სადღაც ერთად უნდა წასულიყავით და რაღაცაზე წავიკამათეთ და ისიც გამებუტავით, რომ მეც გავებუტე და დაიჩენს დაურეკე, რომ ის აღარ მივდივარ მეთქი მარტო მიდის და გავებუტე. ცოტა ხანში ერთ საჩდეეთში მაგ გადმურეკა ბავშვებთან, მაშინ მახსოვს ეს მრავალი წლის წინ იყო და დაკომუთხა დედიკო და მამიკო ერთად წავიდნენო და დედაჩი მომითხა თქვენი არც ჩხუბი დაიჯერება და არაფერი, კაცო, მე გონა ქვეყანა დაიქცა და როგორ ისა, მოკლედ მელას თავის მაღჩობელა უყვარდაო თუ ასია ჩემი საქმე რა. თაბოძნდება თქვენი წერტ ლექსებს. რავი, ცოტა ხმაურიანი ნათქვამია, მაგრამ ვცდილობ რა. ერთ ლექსს ხო წაგვიკითხავ. ვცდილობ ჩემი სათქმელი ასეთი ფორმით გამოვხატო. რამდენად გამომდის თუ არ გამომდის ეს სხვა თემა, მაგრამ წავკითხოთ მაყურებელს ერთი ლექსი. ყოველ დღე იღრები გრძნობებად, ტკივილად, თითქოს და გითრევენ აბსურდის მორევში. ყოველ დღე ირჯები უამრავ წრილმაზე, სამყაროს ფერებში იბნევი, ირევი, გონია თავდები, აღარცა დარჩები და ასე უკვალოდ წახვალ და გაქრები კტანჯავენ ფიქრები, ჭკუიდან იშლები, ბოლომდე იწვევი სისხლისგან იცლები, ცხოვრებას კი მაინც მიხვები, მიხვები, ო როგორ იღლები, ო როგორ იღლები, ფეხზეც კი არ იცი, როდემ დიდგები, ხანაკეთ იხრები, ხანიკეთ იხრები, თუმცა ხა ირწევი, მაინც არ იქცევი, მაინც არ იცლები, მაინც არ შინდები და კლავ სიყვარულით, ივსები, ივსები და რადგან ვიღაცას ყოველთვის ახარებ და რადგან ვიღაცას ყოველთვის ჭირდები შენ ისევ თავიდან იწყები, იწყები. ბატონი შალვა არის ძალიან ბედნიერი, რომ ყავს ასეთი მეუღლე. აბა კითხე თვითონ რა სიტყვის? მე აწი ყველგან ვიტყვი, რომ ბელა ალანიას მეუღლე შალვა ნათელაშვილი. აღარ არის, აღა პირიქით ვიტყვი. ძალიან შეშურდა. აი რა სიტყვის, აი რა სიტყვის? შეშურდება ალბათ ძალიან. არა, ჩემი შალა შურიანი არის. არა ხო. თქვენ ეწევით ძალიან ბევრ ქველმოქმედებას. ბევრს ახლა რაღაცა ხმაურით არის ნათქვამი, მაგრამ შესაძლებლობის ფარგლებში ვცდილობ ყოველ შემთხვევაში უყურადღებოთ არ დამტოვო ადამიანები. იცით რა არის? აი არაფრით არ მინდოდა მეკითხა, ცოტა მინძიმს, იმიტომ რომ
რთულია გაიგოთ ამ ეთერით ამბავი, რომელიც ახლა უნდა გითხრათ. ბატონ შალვას ყავს შვილი. იცოდით ამის შესახებ? არ არის ეგ სიმართლე. კარგით, რა მომზადებული ხართ, რა არის? ხა, თქვენი ციდაკ შეიძლება მე არ ვიცოდე. ხო შეიძლება რომ ყოფილიყო მართლა? ეს ჭორის ნაწილი. არა, არა, მე ეხლა მომიგოდი ამ წუთში. ხო, დამიტეს ისე. ძალიან დიდი მადლობა. აი ძალიან, აი ძალიან კეთილი ხართ და ძალიან პოზიტიური ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ისე სიმართლეც რო იყოს, მე მქნებოდი ძალიან დიდი ბედნიერი, იმიტომ რომ ყოველთვის მითხოდა სამ შვილი მყოლოდა და მყავს ორი. ან 4 მყოლოდა და მყავს 2, ან 5 მყოლოდა და მყავს 2. ნეტა 1 ეხლა ამ გადაცემის შემდეგ მოვიდეთ და გითხრათ. არა, ნუ ძალიან კარგია, ძალიან კეთილშობილი ხართ, ამას რო ამბობთ და მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ და აი დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ბედნიერი ოჯახი გექნებათ და გაგვთ კიდეც. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ მომიწვიეთ, წარმატებას გესურვებ. მომიკითხეთ ბატონი შალვა. აუცილებლად.